Robert Sturule, menționat de David Oyashvili, Astovarsi Mashvili, Ketidol, Zedek, Idev, Ateulobit, Schwab, Irikutor, Samini, Special Urmasa, Recomandacija, Sapčom, Teatra, Bis Martule, Bis Candidat, Biu, Kocar, Udgina, Kajtual, Sinev, Suara, Gula, Modišarija, Recomandacija, Snahet, Marika, Šalika, Šulis, Sivžet. Teatrebis სამხატვრო ხელმძღვანელთა შესარჩევად დაკომპლექტებულმა საბჭომ მუშაობა დაასრულა. Ახალი ხელმძღვანელების შერჩევის აუცილებლობა თეატრების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებების შემდეგ გახდა საჭირო. Რამდენიმე კვირიანი მუშაობის შემდეგ სარეკომენდაციო საბჭომ 51 განაცხადიდან კულტურის მინისტრს 28 კანდიდატურა წარუდგინა. ჩვენი მხრიდან ეს იყო მიუკერძოებლობა, პროფესიონალიზმი, ობიექტურობა და გათვალისწინება, რა თქმა უნდა, იმ კანონისა, რომელზეც ეყრდნობოდა S-a recomandat să-i sapčos mușaoba. Zalem de mușaoba, când ai mut, trei ani, garni tare, bis gegmas, promel să-i sapi repetenii, sunt din mușaoba asta, tu raspi croben, rogorna și uți con teatrist, sunt la scel, tore dimito, iubo, sunt din teatru, ciogne, da, imito, nihune, nisini, spada scota obidan, șef ce unii, da, tore teatre, bis mir, ar ce unii ro, gata, tore de făcut, nu obiecturi. Regionaluri teatrebisgan განსხვავებით თბილისის თეატრების სამხატვრო ხელმძღვანელების შემთხვევაში სარეკომენდაციო საბჭო დიდი თავსატეხის წინაშე არ აღმოჩენილა. Თოჯინების სახელმწიფო თეატრისა და გრიბოედოვის სახელობის დრამატული თეატრის გარდა თბილისში არსებულ ყველა თეატრში მხოლოდ ერთი კანდიდატურა იქნა წარდგენილი. ფაქტობრივად იგივე რეჟისორები დარჩნენ სამხატვრო ხელმძღვანელობად, ვინც მანამდეც მოღვაწეობდნენ ამ თეატრში. Он зогерти мадгани машин мртвелис функции мртвели ეწოდებოდა და ინტერესებდნენ ორივე ფუნქციას. ამჯერად უკვე ისინი გახდნენ სამხატვრო ხელმძღვანელები. Гурам Одишария სარეკომენდაციო საბჭომ თბილისის სახელმწიფო თეატრების სამხატვრო ხელმძღვანელების თანამდებობაზე რეკომენდაციების შემდეგ კანდიდატურებზე წარუდგინა. რუსთაველის სახელობის თეატრი რობერტ სტურუა, მარჯანიშვილის სახელობის თეატრი ლევან წულაძე, მოზარდ მაყურებელთა თეატრი დიმიტრი ღვთისიაშვილი, მუსიკალური კომედიისა და დრამის თეატრი დავით დოიაშვილი, მარიონეტების თეატრი რევაზ გაბრიაძე, თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრი ქეთი დოლიძე, გრიბოედოვის სახელობის რუსული სახელმწიფო თეატრი ავთანდილ ვარსიმაშვილი, აზერბაიჯანული სახელმწიფო თეატრი გოჩა კაპანაძე. Ჯერჯერობით არ ხმაურდება გადაწყვეტილება თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელთან დაკავშირებით. Თეატრის სპეციფიკიდან გამომდინარე საბჭო მინისტრს საკუთარ მოსაზრებებს გააცნობს. ქუთაისის ოპერის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტზე გურამ ოდიშარიას საბჭოს წევრები დირიჟორ გოგი ჭიჭინაძის კანდიდატურას წარუდგენენ. უკვე გარკვეულია იმ 16 რეგიონალური თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის სავარაუდო კანდიდატურა, რომელსაც კულტურის მინისტრს წარუდგენენ დასამტკიცებლად. Თუ საბჭოს რეკომენდაციებს ბოლომდე არ გაიზიარებს, კულტურის მინისტრი რამდენიმე რეგიონულ თეატრში ცვლილებების განხორციელება მოუწევს. Შესაძლოა ცვლილებებთან დაკავშირებით ჭიათურისა და მესხეთის თეატრების წარმომადგენლები მინისტრის მოადგილეს შეხვდნენ და საკითხის განმეორებით შესწავლა სთხოვეს. ჩემი მიზანი საკულტურო სამინისტროში მოსვლის იყო, მე რა თქმა უნდა პატივს ვცემ სარეკომენდაციო საბჭოს გადაწყვეტილებას, მაგრამ ვიტოვებ უფლებას დავსვა რამოდენიმე კითხვა, რომელიც მიჩნდება. 119 წევრიდან 11-მა მე დამიჭირა მხარი და ну, გადაწყვეტილებით მიესა კანდიდატურა, რომელმაც საკუთარ თეატრში, ანუ მოღვაწეობის 20-იანი პერიოდის განმავლობაში ხუთი ადამიანს კი ვერ მოაგროვა. თავად რჩეველთა საბჭოს კი, რომელიც რეკომენდაციას აძლევს მინისტრს, ისიც კი შევარჩევინეთ თეატრალურ კოლექტივებს. ჩვენ არ შეგვირჩევია, ჩვენ ავიღებთ მათ რეკომენდაციებს, მინისტრი განიხილავს ამ ყველაფერს, მერე შეაჯერებს ადგილობრივ თვითმმართველობასთან და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული. Თეატრების სამხატვრო ხელმძღვანელების კანდიდატურების განხილვა ამ კვირაში დასრულდება და კულტურის მინისტრის საბოლოო გადაწყვეტილება რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი.